დილამშვიდობისა, თქვენსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთს ეს კი სოფლის დილა, რომელიც ყოველ შაბათსა და კვირას ზუსტად 10:10 წუთიდან პირდაპირ ეთერშია. მე მისი წამყვანი დემეტრე ერგემლიძე ვარ და როგორც ყოველთვის ვეცდები თქვენთან ერთად საინტერესო და სასარგებლო დილა გავატარო. ჩვენ საუბრობთ როგორც ყოველთვის სოფლის მეურნეობაზე და არა მხოლოდ მასზე. დღეს კი თქვენ მსმენელებს გაქვთ საშუალება დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და შემოგთავაზოთ თქვენთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალური თემები. გითხარით თუ რატომ არის ის მნიშვნელოვანი და ჩვენი გუნდი შეეცდება მოგიმზადოთ საინტერესო ამბები ამ თემის გარშემო. გეტყვით ჩვენს ტელეფონის ნომრებს, ეს არის 2:40-91-92 და 2:40-91-92. მთელი გადაცემის განმავლობაში ეს ტელეფონი ჩართულია, შეგიძლიათ დაგვირეკოთ და გამოხვიდეთ პირდაპირ ეთერში. გარდა ამისა, ტრადიციულად გვექნება აგრარული სიახლეების ბლოკი, სასარგებლო რჩევები. სასარგებლო რჩევებში კი გავიგებთ თუ როგორ უნდა მოამზადოთ მაგალითად ბაღის მალამო იმისათვის, რომ მცენარეების მექანიკურმა დაზიანებებმა ცუდი შედეგი არ გამოიღოს. თუმცა კიდევ ერთი თემა, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ, იქნება ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოება. ჩვენ დარგის სპეციალისტთან ერთად გავიგებთ თუ რამდენადაა ხელმისაწვდომი ხარისხიანი სურსათი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის და როგორ უნდა მოხდეს ადგილობრივი წარმოების ზრდა. აქვე უნდა გითხრათ ისიც, რომ მოსმენის გარდა შეგიძლიათ გვიყუროთ კიდეც, ამისათვის საჭიროა მხოლოდ ინტერნეტი, შემოგვიერთით ვებ-გვერდზე radio1.g და ლაივსტრიმის პანჯერაში დაინახავთ ყველაფერს, რაც სტუდიაში ხდება. ახლა კი დროა გავიგოთ მნიშვნელოვანი ამბავი, რომლის ცოდნაც მნიშვნელოვნად უწყობს ხელს სასოფლო სამეურნეო საქმიანობის დაგეგმვას. საუბარი ამინდის პროგნოზზეა, ერთად გავიგოთ დარი გველის თუ ავდარი. ამინდი 13 მარტი. ახალციხე და ბორჯომი. ღამით -3, დღისით +16 გრადუსი. უმეტესად უმალი ქვამინდი. ქარი, ამბროლაური. ღამით +3 გრადუსი. ცირე წვიმა. დღისით 16 გრადუსი სითბო. უმეტესად უმალი ქვამინდი. ქარი, ბაკურიანი და მესტია. ღამით -6, დღისით +9 გრადუსი. უმალი ქვამინდი და ქარი. ჭიათურა. ღამით 2, დღისით +16 გრადუსი. უმეტესად უმალი ქვამინდი. ქარი, ცხინვალი. ღამით 0, დღისით +16 გრადუსი. უმალი ქვამინდი და ქარი. ბოტი და სენაკი. ღამით 9, დღისით +19 გრადუსი. დღე ჩაივლის უნალეკოდ. ქარი. ოზურგეთი, სოხუმი და ბათუმი. ღამით 6, დღისით +18 გრადუსი. უმეტესად უნალი ქვამინდი. ქარი. სტეფანწმინდა. ღამით -2 გრადუსი. თოვლი. დღისით 6 გრადუსი სითბო. უმეტესად უნალი ქვამინდი. ქარი. ქუთაისი, ზუგდიდი და ზესტაფონი. ღამით 5, დღისით +18 გრადუსი. უმეტესად უნალი ქვამინდი. ქარი. გორი. ღამით 1, დღისით +17 გრადუსი. უმეტესად უნალი ქვამინდი. ქარი. თელავი. ღამით +5 გრადუსი. იწვიმებს. დღისით 15 გრადუსი სითბო. უმეტესად უნალი ქოთ. ქარი. გუდაური. ღამით -5 გრადუსი. მოთოვს. დღისით 3 გრადუსი სითბო. უმეტესად უნალი ქვამინდი. ქარი. მანგლისი. ღამით 1, დღისით +9 გრადუსი. წვიმა. სიღნაღე რუსთავი და თბილისი. ღამით +6 გრადუსი. ცირე წვიმა. დღისით 15 გრადუსი სითბო. ცვალებადი მოღრუბლულობა. ქარი. ეს სოფლის დილაა, თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო 1 ტალღაზე FM 104.4-ზე. როგორც ამინდის პროგნოზამდე უკვე გითხარით, დღეს თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 2:40-91-92 და 2:40-91-92, შემოგთავაზოთ თქვენთვის საინტერესო და აქტუალური თემები, რომელზეც ჩვენ აუცილებლად მოგიმზადებთ ხოლმე მასალებს, როგორც რადიო გადაცემაში, ასევე ტელეგადაცემაში, გულისხმობ გადაცემა ფერმას, რომელიც გადის ყოველ კვირას 12:00-სა და 55 წუთზე და უკვე პირველი მსმენელი ეთერშია. გამარჯობა ისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. აი რამდენჯერმე გაჟღერდა ეთერში, რომ არსებობენ ხოხები, რომლებიც იწელიან 900 ტონას, 15-16 ტონასაც კი, რა, ზეს წლის განმავლობაში და თუ არის საქართველოში ამ ჯიში ხოხები, სად შეიძლება მოიპოვოთ და რაღის და ანუ ეგუებიან თუ რა რეალურად ჩვენს კლიმატურ პირობებს, ну, რა თქმა უნდა, კარგი კვების პირობებში, რა. გასაგებ. შეკითხვა მაინტერესებს, თუ შეიძლება. კარგი, აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენს თხოვნას, ასევე რჩევას მომამზადოთ ასეთ ტიპის თემა და შემდეგ გადაცემებში, უახლოეს გადაცემებში ამაზე პასუხიც გვექნება და შესაძლოა სტუმარიც კი გვყავდეს ამ თემაზე. როგორც უკვე გითხარით, დღეს კვირა, რაც იმას ნიშნავს, რომ პირველი არხის ეთერში 12:00-სა და 55 წუთზე გავა ტელეჟურნალი ფერმა. დღევანდელ გადაცემაში თქვენ ნახავთ მეფრინველეობის ფერმას ქარელის რაიონში. გავიგებთ პასუხს მარადილ კითხვაზე.
ხერთა მიიღო თუ კვერცხი პირველად. მოგცემენ რჩევებს თუ რა უნდა იცოდეს მომხმარებელმა კვერცხის შეძენის დროს. ამასთან მეფრინველეობის დარგში არსებულ პრობლემებზეც გავამახვილებთ ყურადღებას. სიუჟეტში ფერმერებისა და სახელმწიფოს ინტერესთა კონფლიქტის შესახებ გიამბობთ. ასე რომ ფიქრობ საკმაოდ საინტერესო გადაცემა გელოდება წინ, განსაკუთრებით მეფრინველეობით დაინტერესებულ ადამიანებს. ახლა კი სოფლის დილაში აგროკალენდარის დროა. დღეს ეს რუბრიკა არამხოლოდ სოფლად მცხოვრები ადამიანებისთვის იქნება საინტერესო, არამედ ქალაქელებისთვისაც. რუბრიკაში საუბარი გვექნება ყვავილებზე და მათ საგაზაფხულო მოვლაზე. აგროკალენდარი. გაზაფხულის დამდეგი დრო, სადაც ამწუთას ჩვენ ცხოვრობთ, ზამთრიდან გაზაფხულისკენ გარდამავალი პერიოდია. დღე იმატებს, მზე უფრო და უფრო მეტად ანათებს და ათბობს, განსაკუთრებით კი შუა დღისას. ხელოვნური განათება საჭირო აღარ არის სითბოს მოყვარული, მაგრამ ჩრდილგამძლე ყვავილები ინტენსიურად იწყებენ ზრდას. სინათლის მოყვარულები კი ჯერჯერობით არ ჩქარობენ, რადგან მზის შუქი ჯერ კიდევ არ ყოფნით. სჯობს ქოთანი ფანჯარასთან ახლოს იდგეს. ოთახის მცენარეთა უმრავლესობა ადრე გაზაფხულს ხოლმე ჯერ კიდევ ისვენებს, ამიტომ მოწყვა მხოლოდ მაშინ სჭირდება, როდესაც მიწის ზედა შეშრება. მოსარწყავად ჯობს გადადუღებული წყალი გამოვიყენოთ, რომლის ტემპერატურაც ოთახისაზე ოდნავ 1-დან დაახლოებით 5 გრადუსით მეტი იქნება. აზალიების, კამელიების, კაქტუსების ქოთნებში მიწის ზედაპირზე დასატენიანებლად შეიძლება თოვლი დავდოთ, თუმცა თოვლი ამ დროისათვის უკვე აღარ არის. ფოთლები მტვრისაგან სისტემატურად უნდა გაიწმინდოს სველი კარგად გაწურული ნაჭრით. თუ ამჩნევთ, რომ ფოთლები დაშვებულია, უმჯობესია სული შეუბეროთ ან რბილი ფუნჯით გაწმინდოთ. ქოთანში მიწაც უნდა გაფაშვდეს, მცენარის ღეროები და ფოთლები პერიოდულად უნდა დაბანოთ. სასურველია წყალში ცოტაოდენი სარეცხის საპონი გახსნათ, აუცილებელი ელია ოთახის რეგულარული განიავება, განსაკუთრებით მზიან დღეებში. თუმცა უნდა ვერიდოთ ორპირქარს, რომელიც მცენარეთა უმრავლესობისათვის ძალიან საშიშია. არ არის სასურველი თბილი მშრალი ჰაერი, რომელიც გამათბობლიდან, ეგრეთ წოდებული კონდიციონერიდან იფრქვევა და თებერვალში ტემპერატურის მატებისას უფრო შესამჩნევი ხდება. ტენიანობის მომატების მიზნით მცენარეებს ნამავენ ქოთნის ადგამზე ნესტიან ქვიშას ან ხავს სათავსებენ. აზალიებს, სენპოლიებს, ორქიდეებს, რომლებიც ყვავილობენ, უკვე ძალიან ფრთხილად რწყავენ ოთახის ტემპერატურის წყლით, ისე რომ მიწას არც წყალი მოადგეს და არც გამოშრეს. ამ მცენარეებს თვეში ერთხელ შეიძლება მივაწოდოთ მინერალური ან ორგანული სასუქიც, ოღონ ძალიან განზავებული. ადრე გაზაფხულზე იშვიათად კაქტუს და ალოეს მაგალითად ასე თვეში ერთხელ რწყავენ. ისინი მხოლოდ მზიან დღეებში. მათი ქოთანი ძალიან ნათელ და ცივ ადგილას უნდა დავდგათ. მიუხედავად იმისა, რომ დღე იმატებს, ძალიან სასარგებლო იქნება დამატებითი დასხივება მცენარის წვეროდან 12-25 სანტიმეტრით დაშორებული ლუმინესენციური ნათურით. განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ მცენარეებსაც, რომლებიც ჯერ კიდევ ისვენებენ. მათ დროულად უნდა მოვაცილოთ დაზიანებული ნაწილები, ძველი ფესვები, გადარგოთ ახალ მიწაში, მოორწყოთ და თბილ ადგილას მიუჩინოთ ადგილი. ნორმალური განვითარებისა და ზრდისათვის ოთახის მცენარეთა უმრავლესობა სუფთა ახალი ნორმალურად დატენიანებული ჰაერი სჭირდება. ამ თვალსაზრისით შედარებით ნაკლებად მომთხოვნი არიან ტროპიკული მცენარეები. მშრალი ჰაერი აფერხებს ფოტოსინთეზის პროცესს დაბალ ტენიანობისას, ფოთლის ბაგეები იხურება, რაც აორთქლებასა და ნახშირორჟანგის შთანთქმას აქვეითებს. გარდა ამისა, ზედმეტად მშრალი გარემო მცენარეს ზრდასა და განვითარებაში ხელს უშლის, ამიტომ ყვავილების მფლობელებს ურჩევენ გამუდმებით იზრუნონ ოთახში ჰაერის სათანადო დატენიანებაზე. ზამთარში გამათბობლებთან დადგან წყლიანი ჭურჭელი, ხოლო ზაფხულში მცენარე დანამონ. მცენარისათვის აუცილებელია ჟანგბადით მდიდარი ჰაერი. უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა მისი ნაწილი ფესვის ჩათვლით სუნთქავს. სუნთქვის ინტენსივობა ზრდა განვითარების სხვადასხვა ეტაპზე განსხვავებულია. ახალგაზრდა მცენარეები უფრო აქტიურად სუნთქავენ, ვიდრე ასაკოვნები. სუფთა ჰაერით მწვანე მცენარეების უზრუნველყოფისათვის ოთახი რეგულარულად უნდა გავანიაოთ. გაზაფხულზე და ზაფხულში უფრო ინტენსიურად, წლის ცივ პერიოდში კი სიფთხილე გმართებს ოთახის მცენარეები მეტად გრძნობიარენი არიან ცივი ჰაერის პირდაპირ ზემოქმედების მიმართ. ამიტომ ოთახის განიავებისას მის მწვანე ბინადარს მუყაოს კოლოფი ან პოლიეთილენის პარკი უნდა დავახუროთ. ოთახში, სადაც მცენარეს მიუჩენთ ბინას, ჰაერი მტვრიანი და დაბინძურებული არ უნდა იყოს. არც ის უნდა დაგვავიწყდეს, რომ ზოგიერთი
მათგანი, მაგალითად გვიმრა და სენ-პოლია, თამბაქოს კვამლს ვერ იტანს და თუმწეველი ბრძანდებით მათი ჯანსაღი ეგზემპლარების გამოზრდა ნამდვილად გაგიჭირდებათ. იმედია ბევრი სასარგებლო ახალი ამბავი გაიგეთ ყვავილების მოყვარულებო, თუმცა გარემოს გალამაზებისა და ვიზუალური ემოციების მიღების გარდა ადამიანს კვება ჭირდება, ამისათვის კი სურსათია საჭირო. დღეს როგორც უკვე გითხარით, ვისაუბრებთ ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოებაზე. სოფლის დილაში პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ბიომეურნეობათა ასოციაცია ელკანას წარმომადგენელი ელენე შატბერაშვილი, რომელთანაც ერთად გავიგებ თუ რამდენად ხელმისაწვდომია ზოგადად ქართველი მცირე ფერმერებისათვის ბაზარი, ასევე როგორ რამდენად ხელმისაწვდომია მათი პროდუქტი, ანუ ადგილობრივი და ჯანსაღი პროდუქტი ქართველი მომხმარებლისათვის. ეს ასოციაცია უკვე დიდი ხანია რაც ამ თემაზე მუშაობს, მათ ასევე გასულ წელს შექმნეს პეტიცია, რომელიც მოუწოდებს სახელმწიფოს, რომ დაგეგმოს ისეთი პოლიტიკა, სადაც რომელიც მცირე მეურნეობების განვითარებისკენ იქნება მიმართული. თუმცა ქავატონი ელენე უკვე პირდაპირ ეთერშია სატელეფონო ხაზზე. მოგესალმებით ქავატონ ელენე. დილამშვიდობისა. გამარჯობა, დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და ამდილა ადრიან გვერდთვით პირდაპირ ეთერში. გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ სასურსათო უსაფრთხოებაზე, როგორც უკვე ჩვენს მსმენელს უთხარით. პირველ რიგში მოდი განმარტოთ სასურსათო უსაფრთხოება როგორც ტერმინი, ხშირად არის ხოლმე შეცდომა, როდესაც მას ურევენ ასე ვთქვათ სურსათი ზოვნებლობაში და ვთქვათ რომ ეს ორი სხვადასხვა რამ არის. სასურსათო უსაფრთხოება გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის განმარტების თანახმად ნიშნავს სურსათის მუდმივ ფიზიკურ, ეკონომიკურ ხელმისაწვდომობას ყველასთვის და ამასთან ერთად ეს სურსათი უნდა იყოს უვნებელი და კონკრეტული ადამიანის ჯანმრთელობისა და ჰარმონიული განვითარებისათვის აუცილებელი ნუტრიციული კომპონენტებით უნდა იყოს სავსე. ანუ სასურსათო უსაფრთხოება არის ძალიან ფართო ცნება, რომელიც თავისთავში მოიცავს სურსათის პოლიტიკასთან დაკავშირებულ ყველა ასპექტს, ანუ როგორც ფიზიკურ ხელმისაწვდომობას, ანუ სურსათის არსებობას, ვთქვათ, რომ საშუალება გვაქვს მაღაზიაში სურსათი იყიდება თუ არა, ასევე ჩვენ ეკონომიკურ შესაძლებლობას, რომ თუ არის მაღაზიაში სურსათი, ეს სურსათი შევიძინოთ. მაგრამ ასევე მოიცავს იმ ასპექტებს, რომ თუ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ან ჩვენ ვაწარმოოთ, ან შევიძინოთ სურსათი და ეს სურსათი უნდა იყოს უვნებელი და ასევე მრავალფეროვანი, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ ჯანმრთელობას საფრთხე არ დაემუქროს. ეს არის ზოგადი განმარტება. თქვენ გეკნებათ ყველაზე ამწურავი ინფორმაცია თუ რა ხდება ბოლოკლოების მიმართულებით ამ დროისათვის ქვეყანაში, არის თუ არა სურსათი მოსახლეობისათვის ხელმისაწვდომი, ანუ ყველა ადამიანისათვის, ვინც საქართველოში ცხოვრობს და ასევე ხარისხზე ვინ აგებს ამ შემთხვევაში პასუხს. რომ გითხრათ. რაც შეეხება ხარისხის კომპონენტიდან დავიწყებ. რაც შეეხება ხარისხს, ანუ არსებობს, ასე ვთქვათ, ორი კომპონენტი, უვნებლობისა და ხარისხის კომპონენტი. უვნებლობის კომპონენტი გულისხმობს რომ უბრალოდ არ იყოს მავნე ჯანმრთელობის საშუალებზე დონეს იმ რისკისა, რასაც შეიძლება სურსათის მიღება შეიცავდეს ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ამ შემთხვევაში საქართველოს კანონმდებლობით უვნებლობას აკონტროლებს სურსათის სააგენტო. საქართველოს აქვს უვნებლობის კანონმდებლობა, სურსათის უვნებლობის კანონმდებლობა, რომელსაც ეხლა ევროკავშირთან ჰარმონიზაციის პროცესში ვართ ჩვენ და აი კანონმდებლობას ხვეწავთ კიდევ უფრო, თუმცა ნუ ესე იგი საბოლოო შედეგამდე მაინც ბევრი გვიკლია, მაგრამ რაც შეეხება ხარისხის საკითხს, ხარისხის საკითხის კონტროლი არ ხდება სახელმწიფოს მიერ ამ ეტაპზე. ერთადერთი ხარისხთან დაკავშირებული რაც შეიძლება იყოს, ეს არის წარმოებელი, ასე ვთქვათ, თავისი კეთილსინდისიერებაზე ვართ დამოკიდებულებაზე. ანუ ორი ვარიანტი,
შესაძლებლობა უფრო სწორედ არსებობს სახელმწიფო რეგლამენტები გარკვეული ტიპის სურსათზე, მაგალითად რძისა და რძის პროდუქტებზე, თუმცა ყველა პროდუქტზე ჯერ ესეთი რეგლამენტები არ არის შემუშავებული. ეს არის ასე რეგლამენტი ქვია, მაგრამ არის სახელმწიფო სტანდარტები, ასე ვთქვათ, და წარმოებლებისთვის ეს რეგლამენტები შეიცავს ორივეს, როგორც სასურსათო უსაფრთხო როგორც უნებლობის, ასევე ხარისხობრივ კომპონენტებს. გასაგებია. ამ შემთხვევაში წარმოებელი აუცილებელია, რომ დაიცვას ორივე კომპონენტი და შესაბამისად სურსათის სააგენტო ამას აკონტროლებს. მაგრამ რაც შეეხება ხარისხობრივ კომპონენტს ზოგადად, ხარისხობრივი კომპონენტი მაინც უფრო ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, კატეგორიად ითვლება. გააჩნია თქვენ როგორი სურსათი გინდათ, ასე ვთქვათ. ალბათ მოთხოვნა განაპირობებს მიწოდებს. სხვადასხვანაირს და პატარას. აი ესეთი, ეს არის ხარისხის, ამიტომ ხარისხის კონტროლი, ასე ვთქვათ, არ არის ძირითადი ამოცანამ. გასაგებია. თუ უნდებლობის კომპონენტებთან და რეგლამენტებთან არ არის დაკავშირებული. იმისაც რომ სურსათის უსაფრთხოება იყოს გარანტირებული, მნიშვნელოვანია ალბათ ადგილობრივი წარმოება, ხო, და ძირითადად ეს მცირე ფერმერები, ანუ ძირითადად მცირე ფერმერები, ანუ ასე მსხვილი ფერმერების, რომლებიც დღეს საქართველოში მუშაობენ, თქვენ აქტიურად მუშაობთ ამ წვრილ და საშუალო მეურნეობებთან. როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვს საქართველოს მოსახლეობას პირდაპირ წვდომა აი ამ ფერმერების მიერ მოწეულ პროდუქციაზე, რომელსაც ისინი თავაზობენ, ასე ვთქვათ, თავიანთ მომხმარებელს, თუ ეს პროდუქტი მაინც ძალიან გრძელ გზას გადის მანამ სანამ მოხდება ჩვენ სუფრამდე? გეთახმებით, საქართველოში მცირე მეურნეობის ხელშეწყობა და მათი ბაზარზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესება არის ერთ-ერთი სოფლის მეურნეობის პოლიტიკის ერთ-ერთი გამოწვევა. ამჟამად ჩვენთან ფაქტიურად არ არსებობს აგრარული ბაზრების სისტემა, არის მთლიანად მოშლილი, როგორც ვთქვათ რეგიონებში, ასევე ქალაქებში. მე გულისხმობ მოწესრიგებულ ცივილურ აგრარული ბაზრების სისტემას, სადაც პირდაპირ გლეხს და მომხმარებელს ექნებოდა საშუალება, რომ დაამყარონ ერთმანეთთან ურთიერთობა, შეისწავლონ ერთმანეთისგან ასევე რაღაცა პასუხისმგებლობა იგრძნონ ერთმანეთის მიმართ. და ესეც მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ კონკრეტულად მის კონკრეტულ წარმოება, კულტურა და ხარისხი ადგილობრივი პროდუქციის და გლეხს კონდეს ვთქვათ მეტნაკლებად სტაბილური შემოსავალი. მაგრამ ამის გარდა ფაქტიურად გლეხისთვის დღესდღეობით ძალიან რთულია ბაზარზე მოხვედრა, ამიტომ გლეხების უმეტესობა ბაზარზე ხდება ეგრეთ წოდებული შუამავლების მეშვეობით, რომელიც ადგილზე აგროვებენ პროდუქციას და შემდეგ ამ პროდუქციის არევა ხდება ასევე თქვათ სხვა იმპორტირებულ პროდუქტთან ბაზარზე, და უკვე ადგილობრივი წარმოების ნიშა და მისი ამოცნობა არის საკმაოდ რთული. მოდი იმპორტი ახსენეთ, აბარემ გადავინაცოთ იმპორტის თემაზე. ცხადია, იმპორტირებული პროდუქტი მნიშვნელოვანია ქვეყნის მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვაწარმოებთ იმ რაოდენობის პროდუქციას ჯერჯერობით, რომ გამოვკვებოთ საკუთარი მოსახლეობა. თუმცა იმპორტი ხშირად უწევს მნიშვნელოვან კონკურენციას ადგილობრივ პროდუქტსაც, გნებავთ ფასითან, გნებავთ ხარისხით, გნებავთ შესახედაობით. ამ შემთხვევაში თქვენი აზრით როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს პოლიტიკა იმისათვის, რომ უფრო გააძლიეროს ადგილობრივი წარმოება და არა სხვადასხვა პროდუქტის იმპორტი? რა არის თქვენი რეკომენდაციები? პირველ რიგში, როდესაც იმპორტი ხორციელდება ისეთი ქვეყნებიდან, სადაც სოფლის მეურნეობა არის ხელშეწყობილი, გაუშვებელია ამ შემთხვევაში ასეთი პროდუქტების საბაჟო გადასახადიდან გათავისუფლება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ თქვა, ასე ვთქვათ, პრივილეგირებულ მდგომარეობაში კი არ ჩავაყენოთ ჩვენი წარმოებლები, არამედ ისინი ჩავაყენოთ თანაბარ მდგომარეობაში სხვებთან. ანუ თუ ხდება მათი იმპორტიორი ქვეყნებში ხდება პროდუქციის წარმოების ხელშეწყობა, ან ჩვენც უნდა გქონდეს ანალოგიური ხელშეწყობის სქემები, ან რაღაცნაირად ეს უნდა დაბალანსდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და მართალია ჩვენ სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრები ვართ,
ასევე გვაქვს ბილატერალური საერთაშორისო თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები თითქმის ყველა მეზობელთან, თუმცა ამ თქვათ რეჟიმების და რეგულაციების პირობებში იმ დროს, როდესაც სხვა ქვეყანაში ხდება ხელშეწყობა, ჩვენთანაც არსებობს საშუალება, რომ გარკვეულწილად დავიცვათ ჩვენი ბაზარი. ზოგადად მე პირადად არ მგონია სწორი, რომ რაღაცა თქვათ განსაკუთრებული სათვურის პირობებში ვამყოფოთ ჩვენი წარმოება, იქიდან გამომდინარე, რომ კონკურენცია არის მნიშვნელოვანი ხარისხის უზრუნველყოფისათვის გრძელვადიან პერსპექტივაში. მაგრამ აი ეს საკითხი, ვთქვათ, საფრთხილიანობის საკითხი, ასე ვთქვათ, რომ იმპორტირებული პროდუქცია, რომელიც არის ხელშეწყობილი, და ადგილობრივი პროდუქცია, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ფაქტიურად არავითარი ხელშეწყობა არ აქვს, და ერთნაირ კონკურენტულ პირობებში არის კი არა, თქვა, იმპორტი არის ახალისებული, ეს საკითხი ძალიან სერიოზული და პრობლემური საკითხია. გასაგებია, ბოლო ორი წლის განმავლობაში მე პირადად ვიყავი ბაზარზე, რომელსაც ახალწო დაწყობთ ხოლმე თქვენ. საკმაოდ ესეთი კარგი სიტუაცია იყო იქ. ამ მიმართულებით მე ვიცი, ეს არ იყო მხოლოდ ბაზრობა, იყო არამედ ერთგვარი აქციაც. რა შედეგები გამოიღო ზოგადად ამ აქციამ და ფიქრობ თუ არა, რომ სახელმწიფო რაიმე პოლიტიკას ცვლის მცირე ფერმერების მხარდასაჭერად ადგილობრივი წარმოების დასახალისებლად, თქვენი შეფასებით? ერთჯერადი აქციის, თქვა, რაღაცა ძალიან ღრმა გავლენებზე ლაპარაკი ცოტა რთულია, თუმცა დამყარდა გარკვეული კონტაქტები, ასე თქვა, იქ მომხმარებლებსა და ფერმერებს შორის, და ვიცით, რომ გორდა ჩვენთან, ასე ვთქვათ, ინფორმაციაც მოვიდა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ეს კონტაქტები გრძელდება, ვთქვათ, უკვე უშუალოდ პროდუქციის მიწოდება ხდება. რაც შეეხება სახელმწიფო პოლიტიკას, სახელმწიფო ნამდვილად 2012 წლიდან ცდილობს, რომ ამ მიმართულებით რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადადგას, მაგრამ სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ეს პროგრამები, რომლებიც ხორციელდება, არ არის მორგებული და ფოკუსირებული იმ საჭიროებებზე, რაც აქვს საქართველოს სოფლის მეურნეობის სეგმენტს. მაგალითად ხის პროგრამა ფაქტიურად ხელმიუწვდომელია მცირე მეურნეობისათვის და ის არის უფრო გაცვლილი, ვთქვათ, საქართველოს მასშტაბით საშუალო და დიდ მწარმოებლებზე. რაც ახლა მაგალითად ცირე მიწიანი ფერმერების ხელშეწყობის პროექტს მაგალითად დახვნა უფასო საგაზაფხულო სამუშაოები. ხო, აი მართალი რომ ვიხათ, ჩემი აზრით ბევრად უფრო ეფექტურად შეიძლება მაგ ფულის გამოყენება. აი მაგალითად არის კარგი პროგრამები, როგორც არის დანერგე მომავალი, როდესაც ფერმერსაც აქვს რაღაცა გარკვეული პასუხისმგებლობა. დიახ. და ასევე სახელმწიფო მხარში უდგას მას რაღაცა გარკვეული თანხით ეხმარება და როდესაც ხორციელდება ინვესტიცია. მაგრამ ისეთ პროექტებს, როგორიც არის, ვთქვათ, ან მცირე ფერმერთა ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ხორციელდება უკვე რამდენიმე წელია, არ აქვს ინვესტიციის ეფექტი და არ აქვს გრძელვადიანი ეფექტი. ვინაიდან ის არის, ასე ვთქვათ, უფრო სოციალური ხედვით ჩამოყალიბებული პროექტი, რომელიც ფარავს ფაქტიურად ყველა სოფლის მოსახლეს, მიუხედავად იმისა, მათ რეალურად სურთ თუ არა და რეალურად აწარმოებენ თუ არა პროდუქტს. რაც და ეს დახმარება ამასთან ერთად, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ, ვთქვათ, სოლიდურად გამოიყურება ერთი შეხედვით, მცირე მეურნეობისთვის ბევრი არაფრით გადამწყვეტია, ასე ვთქვათ. მცირე მეურნეობისთვის და მეურნეობისთვის ზოგადად ბევრი არაფრით გადამწყვეტია. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ხდება გათანაბრება, ვთქვათ, იმ ფერმერების, რომლებიც ცდილობენ, რომ თავის წარმოება განავითარონ, და იმ ფერმერების, რომლებიც ამ მიმართულებით საერთოდ არ მუშაობენ. ამიტომ ყოველთვის, აი ვთქვათ, დანერგემომავლის პროგრამა არის ძალიან კარგი პროგრამა, ისევ გაუსვავთ ხას, იმიტომ რომ
ფოკუსირებული აქვს ძლევადიან ინვესტიციაზე და განვითარებაზე. ყოველთვის როცა სახელმწიფო შეიმუშავებს რაღაცა პროგრამას, ის უნდა იყოს განვითარებაზე ორიენტირებული პროგრამა და არა ვთქვათ ერთჯერადი. იცით რა, ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა ქვეყანაში, ზოგადად აი საბჭოთა მენტალური მემკვიდრეობის. რომელიც რაც გულისხმობს ამ შემთხვევაში? გულისხმობს ცენტრალიზებულად ქალაქიდან, ან მარდამეს ქალაქიდან არა, ცენტრალიზებულ დაგეგმვას და სოფლის მოსახლის პასიურ მდგომარეობას. ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ ვიღაცამ შენ რაღაცა უნდა გაგიკეთოს და არ არის, ესე ვთქვათ, თვით ინიციატივაზე ფაქტიურად იყო ჩაკმული იყო, ხო? სკოტ ასწლეულების განმავლობაში. თუმცა ჩვენ ვიცით ბევრი სამსა აი რაღაცა აი ქალაქიდან რაღაცების დარიგებით უბრალოდ ყოველგვარი პასუხისგებლობის გარეშე ხელს ვუშლით იმას, რომ განვითარდეს პასუხისგებლიანი მეურნის ამაკი მეურნის ინსტიტუტი, რომელიც იქნება ქვეყნის გამომკვები. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა და ამით სამწუხაროდ ჩვენი ფერმერები ძალიან განსხვავდებიან თქვით იგივე ევროპის ქვეყნების, იგივე თქვით ფრანგი ფერმერებისაგან, რომლებიც სად გაცნობიერებული აქვს თავისი როლი და მნიშვნელობა საფრანგეთის სახელმწიფოს არსებობაში და მის სტაბილურობაში და ამიტომ ისინი ითხოვენ ყოველთვის, როდესაც თვლიან, რომ სახელმწიფო პოლიტიკა მათ არ ექცევა სამართლიანად, ყოველთვის ისინი თავს ძალიან კარგად იცავენ. აი ჩვენ ეს გვაკლია და უნდა სახელმწიფო პოლიტიკას უნდა შეეცადოს, რომ რაც შეიძლება მეტი პროგრამა იყოს ისეთი, რომელიც ორიენტირებული იქნება მეურნეების ჯანსაღი ნაწილის, ახალგაზრდა მეურნეების გაძლიერებაზე და გრძელვადიან პერსპექტივაში აი ჩვენ ამ დარგის გაჯანსაღებაზე. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქა ბატონო ელენე, ესეთი შთამბეჭდავი იყო თქვენი ბოლო ფრაზები განსაკუთრებით. მეც მომიდა რაღაც წვლილი შევიტანო ქართული სოფლის მეურნეობის განვითარებაში ამის მერე. დიდი მადლობა ქა ბატონო ელენე, ჩვენი სტუმარი უბრალოდ სატელეფონო ხაზზე გვერდებოდა ბიოლოგიურ მეცნიერებათა მეურნეობა ელკანას წარმომადგენელი ელენე შატბერაშვილი. საინტერესო საუბრის მე ცოტათი შეიძლება განვითვირთოთ, მოუსმინოთ მუსიკა, სულ ცოტა ხანში აგროინფოთი დაბრუნდებით, თუმცა მანამდე შეგახსენებთ რომ დღეს შეგიძლიათ ნებისმიერ მსმენელს დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 240-91-92, 240-91-92, შემოგთავაზოთ თქვენთვის საინტერესო თემა, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მოგიმზადებთ და კიდევ ერთი მსმენელია, სანამ მუსიკა შემოგთავაზოთ, მოუსმინოთ მსმენელს. გამარჯობა, გისმენთ. შეიძლება დავხარო? ბატონო, ვერ გავიგებკაცოთ? ნაცარი, შეში დანაცვალი, რა წესიდან გამოღებული, შევიდანოთ მასში, საჯობია. ბოსტანში თუ ვენახში? აჰა, ანუ მებოსნეობას უნდა მემცენარეობასთან დაკავშირებით. კარგად უნდა დავფიქრდეთ კიდევ. კიდევ მეორე მსმენელსაც მოусმინოთ, ნახოთ რა ინტერესებს მას ამჯერად. გისმენთ? ალო, მე ვარ ეთერში. დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. გამარჯობა. მე გიჩმედით ხაბერსა ძალიან ხშირად, მაგრამ მე მინდა უბრალო ენით გლეხმაც, ხალხმაც გაიგოს, ეხლა მოწვეულის და ისე ძალიან კარგად მჟელოთ, მაგრამ ხანდახან ვიტყვი ასე თუ არ არის საწყენი. კაბინეტი დაგეგმილია, ამდენი დავთეშავ, ამდენი მოვადა რა, ეს თეორიულად დღემდე მეუკე იმდენად ხანდაზმული ვარ. საკურების სამენტ არ გამოვდგა. რო არ გაფალისწინ დავშოთ ერთი რაიონი, ავიღოთ ლაბოდეხის ერთი რომელიმე ისა. ეს თანხა უნდა იყოს მოწეული კრება, მოსახლეობა შეკრებილი. ყველა მიწის ერთმანეთში ვის ხავს ოჯახში მარჯვენა ისა მომშავე ხელ, მუშახელი, ესე კაცის ნაირი თუ ზოგი გაკალები კარგად მუშავ, მაგრამ ეს თანხა რომელიც გაფალისწინებულია თვითონ შურმ ნინტანე ვინც არის იმან კი არ უნდა დაგეგმოს ავაჯახში იმოჯახში და რაღაცა და თვითონაც სარგებლებს არ უნდა ელოდეს კაპიკსაც მოსახლეობას უნდა მივანდოთ აირჩეველი ერთმანეთს ვინ არის მუშახელ ვინ არ გააუქმებს ამ ფულს როგორც ბიბლიაში წერია იმას დაუტოვა ამას დაუტოვა თაღა ზოგმა საერთოდ არ ატრიალა და მოგივიანება მთლიანობაში არ არის და სოფელის ქალაქის უფრო გაღატაკებული ვართ ამიტომ თვითონ კრებადი აირჩიოს სოფელმა 10 ოჯახს
ხახია 15-ია თუ 20-ია რომ ეს თანხა გაანაწილონ და მაშინ ნახა თუ არ მოძლიერდება სოფელი. გასაგები ან ჩვენ უნდა არ მიაკითხო რომ შენთან მე ვიმუშავე, ისი მუშავე რაღაცას მიიყვან და ესე იგი გაიფლაგა კულტურა და გამოთქმა რომ ასე გავაგდოთ. ისე ჩვენ ვერ ვაცხოვრებთ სოფელში, ვერ ნახის მოყვანას ვერ არის. ჩვენ მხოლოდ ხელი შეუწყოთ. გასაგები ძალიან დიდი მადლობა, ანუ ჩვენ უნდა ვისაუბროთ მომავალში უფრო აქტიურად პოლიტიკის დაგეგმვაზე. კიდევ ერთ მსმენელს მოუსმინოთ, გისმენთ? ალო, გამარჯობა. დიახ, გამარჯობა. აი, კლარო ილაპარაკა ერთგანას წარმომადგენელმა და კი, მე მომეწონა ბევრი რაღაცა, მაგ ორგანიზაციას მე დარწმუნებული ვარ, შეუძლია იმაზე 10-ჯერ მეტი გააკეთოს საქართველოში, რასაც აკეთებენ, ვალდებულება აქვთ და კარგი პროექტებს აკეთებენ, მაგრამ თუ აკეთებენ 50,000 ლარიან პროექტებს, დადიან $100,000-იანი მანქანები და კომფორტი აქვს უნიკალური და ხوار ეძებინება რომ პოლიტიკა შეცვალონ და ხალხი ნაკლებად თავამდე ნაკლებ კომფორტზე იფიქრო. გასაგებია. დიდი მადლობა თქვენი აზრის გამოთქმისათვის. კიდევ ერთ მსმენელს მოუსმინოთ. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენ ვერ გამოვასწორებთ მდგომარეობას. დიახ. თუ არ მოიხმარეთ ცხენი. ცხენი. დიახ, ტრაქტორის მაგრად ცხენი რო არ იყოს დამოკიდებული სხვაზე, ბენზინზე, ნაწილებზე. ყველაზე კარგი ეგ არის, ნაკელი ციკლება და ყველაფერი. რაც თავარია ხორცი, ცხენის ხორცი დელიკატესია, ყველაზე ჯამთელი. მერვე საუკუნეში პაპამ, რომის პაპმა აგძალა საქრისტიანოში ჭამა. დაკვრა ცხენის, იმიტომ რომ იცოდა, იცოდა კარგად. ბავშმა თუ ხორცი არ ჭამა, ძლიერი როგორ იქნებაო, იცოდენ ჩვენმა? აჰა. ჩვენებმა მაგის თქმა. კარგად ჩანდებოდეთ. დიდი მადლობა, ანუ ცხენის თემაზე შეიძლება რომ ვისაუბროთ ამ ბოლო პერიოდში, საკმაოდ აქტუალურია საერთოდ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, თუმცა საინტერესოა ვკითხოთ რომელიმე სპეციალისტს თუ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ და დავუბრუნოთ ცხენი ქართულ სოფლის მეურნეობას. კარგით, მოუსმინოთ მუსიკას ცოტაოდენი განტვირთვისათვის, შემდეგ კი დაგიბრუნდებით აგროინფოთი, გვექნება ასევე სასარგებლო რჩევების ბლოკიც და ბუხრისპირა ამბავსაც წაგიკითხავთ. კლიმაჯუზ დალილეოს ყველაფერში უხილავი ძალამონაძილეობ შემოსულა ჩვენი ოქროს ცივისვეთი ღოები ვერაც შველია ლავერდის მალე რაც ვერდის ხოვები გაზე მიდიდან საქართველოს ჩემთან ხედავა ჯორბლია ჩემ სამშობლოს ქვეყანაზე სამშობლო არ შობილო სათნოების დახარი უდგას თამარს ბეთანიაში მამისალა მუხაშია დედის რევალიაში შენავარა წინხარდიები მიცითი და დაროსი რუსველი ავარაძიანი მაღავეთის ხოსნის თაზე მიდიდან საქართველოს ჩემს გავხედავა ჯორბლიას ჩემ სამშობლოს ქვეყანაზე სამშობლო არ შობილო თაზე მიდიდან საქართველოს ქვეყნა ხედავა ჯორბლია შენ სამშობლოს ქვეყანაზე სამშობლო არ თქვენ უსმენთ სოფლის დილას საზოგადოებრივ რადიო ერთზე FM 104.4-ზე. ახლა კი დროა უკვე გადავიდეთ აგრარულ სიახლეებზე, გავიგოთ თუ რა მოხდა საინტერესო და მნიშვნელოვანი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ამ სფეროში. აგროინფო
ქარხნული წესით დამზადებული ქართული ტრადიციული ხილის პროდუქტები შესაძლოა ექსპორტზე ამერიკასა და პოლონეთში გავიდეს. კომპანია, რომელსაც ეს გეგმა აქვს, ამ დროისათვის ტყლაპს, ჩურჩხელას, ტკბილ კვერებსა და ჩირებს მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე ყიდის. მწარმოებლის განცხადებით, პროდუქტზე მოთხოვნა საკმაოდ დიდია, თუმცა ამჟამინდელი წარმოება და სიმძლავრე ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებას ვერ უზრუნველყოფს. კომპანია წარმოების მასშტაბების გაზრდას უახლოეს პერიოდში გეგმავს. ციტატა: ვიღებთ გრანტს და სერიოზულ ინდუსტრიულ წარმოებაზე გადასვლას ვაპირებთ. ახალი საწარმო სოფელ საღოლაშენში შენდება. დიდი შანსია, რომ ამერიკის ბაზარზე გავიტანო ჩვენი პროდუქცია. ზაფხულში კი პოლონეთთან დავდებთ ხელშეკრულებას ტყლაპების მიწოდებაზე. ციტატის დასასრული. აღნიშნავს კომპანიის დირექტორი იური კოპაძე. მან წარმოება 2009 წელს დაიწყო საწარმო კონფლიქტის ზონაში, სოფელ დვანში მდებარეობს. დასაწყისში მასში 40,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. საწარმოში ამჟამად 9 ადამიანია დასაქმებული. წარმოება მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს. ამას გარდა უნდა გითხრათ, რომ საქართველოში მეაბრეშუმეობის დარგის განვითარების ხელშეწყობისათვის შუა აზიიდან საქართველოში შემოიტანეს თუთის ნერგები, რომლის მოსახლეობისთვის ორგანიზებულად დარიგების მიზნით სოფლის მეურნეობის სამინისტროში სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძემ აღნიშნა, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ზადაა კომპეტენციის ფარგლებში მოიძიოს მეაბრეშუმეობის დარგის განვითარებით დაინტერესებული პირები და მათ ნარგავების მოვლისა და ფორმირების შესახებ კონსულტაცია გაუწიოს. როგორც შეხვედრაზე სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელმა ლევან უჯმაჯურიძემ განაცხადა, უზბეკეთიდან შემოტანილი ბუჩქოვანი თუთის ნერგები ნაყოფს არ იძლევა და იგი გამოიყენება მხოლოდ თუთის აბრეშუმხვევიას გამოსაკვებად. თუთის ნერგების გაშენება შესაძლებელია როგორც ინტენსიური ნარგავობის, ასევე ერთეული ძირების სახით. უნდა აღინიშნოს, რომ შესაძლებელია აღნიშნული ნერგების სანერგეში დარგვა და თუთის ნამყენი ნერგების წარმოება. პროექტის თანახმად ხმალ მოსარგებლებს თუთის ნერგები უსასყიდლო დაურიგდებათ. გადავინაცვლოთ მეღვინეობაშიც. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2016 წლის იანვარ-თებერვალში საქართველოდან მსოფლიოს 21 ქვეყანაში ექსპორტირებულია 4.5 მილიონზე მეტი ბოთლი ღვინო, რაც 56%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. პროდუქციის გაყიდვით შედგენილმა შემოსავალმა ამ პერიოდში 10,750,000 დოლარი შეადგინა. ამერიკულ დოლარზეა საუბარი, რაც 27%-ით მეტია გასული წლის გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეული ასე გამოიყურება: რუსეთი, უკრაინა, ყაზახეთი, პოლონეთი და მეხუთეზე ჩინეთი, რომელიც ახალი ბაზარია ქართული ღვინისათვის. მთლიანობაში ღვინის ბრენდის ჭაჭის, ღვინომასალის ჩამოსასხმელი ბრენდისა და საბრენდის სპირტის ექსპორტის შედეგად მიღებულმა შემოსავლებმა სანგაიშო პერიოდში 20 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. ღვინოზე კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გვაქვს. იაპონიის დედაქალაქ ტოკიოში კვების პროდუქტების და სასმელების 51 საერთაშორისო გამოფენა Food Expo 2016 მიმდინარეობს. გამოფენაზე წარმოდგენილია ქართული ღვინის მწარმოებელი 8 კომპანია. გამოფენის გახსნა საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი იაპონიაში ლევან ცინცაძე და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილი დაეცნენ. როგორც მან განაცხადა, ქართული ღვინის ექსპორტს იაპონიაში დიდი პოტენციალი აქვს, ისევე როგორც მთლიანად აღმოსავლეთ აზიის რეგიონი. იაპონია ქართული ღვინის მზარდ საექსპორტო ბაზარს წარმოადგენს. იაპონიაში Food Expo სოფლის მეურნეობის პროდუქციის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოფენაა, მათ შორის ღვინის სეგმენტშიც. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ქართული ღვინის კომპანიები ასევე წარმოდგენილი იქნება იაპონიის კიდევ ერთ მასშტაბურ გამოფენაზე, Wine and Gourmet Show, რომელიც აპრილში ტოკიოში გამართება, განაცხადა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ. როგორც გიორგი სამანიშვილმა აღნიშნა, გამოფენის სტუმრების მხრიდან ქართული ღვინოების მიმართ ინტერესი ძალიან დიდია. კამპანიის გახსნის დღეს ქართული ღვინის კომპანიებს გადაეცა საერთაშორისო კონკურსში მიღებული ჯილდოებიც. მიმდინარე წლის თებერვალში შეგახსენებთ 9 დასახელების ქართულმა ღვინომ 1-2 ოქრო, 4 ოქროს და 4 ვერცხლის მედალი დაიმსახურა. ასევე იაპონიასაც შევეხოთ. 2015 წელს საქართველოდან იაპონიაში ექსპორტირებული იყო 118,290 ბოთლი ღვინო, რაც 5%-ით აღემატებოდა 2014 წლის ექსპორტს. კიდევ მნიშვნელოვანი ამბავი კეთვით პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც დანერგე მომავალი ჰქვია. იმერეთის რეგიონში 71 ჰექტარი მიწის ფართობზე ახალი ხეხილის ბაღები გაშენდება 11 მოსარგებლემ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს პროგრამის დანერგე მომავალის ფარგლებში. დაფინანსება მიიღო ჯამში, ეს თანხა 380,000 ლარს შეადგენს. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტომ პროგრამის მენეჯერმა ლევან დოლიძემ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად იმერეთში, უკერძოდ კი ვანის რაიონის სოფელ
შუამთაში და ათვალიერეს. პროგრამაში მონაწილე ერთ-ერთი ბენეფიციარის ჯემალ რამიშვილის ბაღის გაშენების პროცესი. ჯემალ რამიშვილი პროგრამაში 2015 წლის 4 ოქტომბერს ჩაერთო და 10 ჰექტარზე თხილისა და ტყემლის ბაღის გაშენებისათვის და ასევე სარწყავი სისტემის მოწყობისათვის სახელმწიფო დაფინანსება მიიღო. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ კი ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოსთან შეთანხმების მემორანდუმი გააფორმა. შეთანხმება ცხოველთა სასაკლაოებში საფრთხის ანალიზისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების, ანუ ეგრეთ წოდებული ჰასპის სისტემის დანერგვასთან დაკავშირებით მხარდაჭერას და მათთვის საკონსულტაციო ტრენინგების ჩატარებას ითვალისწინებს. მემორანდუმს ხელი მოაწერეს სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილემ ირაკლი ჩავლეიშვილმა და პროექტის დირექტორმა ლუის რაიმონ ფარომ, რომელმაც განაცხადა, რომ 90 სასაკლაოს პერსონალს USAID-ის კონსულტანტები გაუწევენ კონსულტაციას და გააცნობენ იმ მოთხოვნებს, რომლებიც აუცილებელია სასაკლაოების სერტიფიცირებისათვის. ჰასპი, გეტყვით, რომ საერთაშორისო და აღიარებული სურსათის უვნებლობის მთავარი სისტემა, მართვის სისტემა, რომელიც სურსათის წარმოების პროცესში პოტენციური საფრთხეების დადგენას და მათ პრევენციას და აღმოფხვრას გულისხმობს. ეს იყო ამ დროისათვის ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, რომელიც გასული კვირის განმავლობაში ქართული სოფლის მეურნეობაში მოხდა. ამას გარდა კი მოგიმზადეთ რამდენიმე საინტერესო აგრარული ამბავი, რომელიც აუცილებლად დაგაინტერესებთ, იმედი მაქვს. თუმცა ეს არ არის სიახლე, ეს არის ძველი ამბავი, რომელიც რეალურად ფაქტად დარჩა ისტორიაში. ასეთი მაგალითად, არსებობენ ფერმერები, რომლებიც საქონლის საკვებში თურმე პერიოდულად მცირე ზომის მაგნიტს ურევენ, იმისათვის რომ საქონლის მიერ გადაყლაპული ლურსმნისა და ჭანჭიკის გაუნებლობა მოახდინონ. ასეთი ფერმერები ამტკიცებენ, რომ მაგნიტი ხელს არ უშლის საკვების გადამუშავებას, თუმცა ორგანიზმიდან გამოაქვს ისეთი ზედმეტის ხეულები, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს ანთება და შინაგანი ორგანოების დაჩირქებაც კი არ ვიცი რამდენად მართალი არის ეს ყველაფერი. სპეციალისტ აუცილებლად უნდა დავეკითხო, ვინაიდან ეს ამბავი ინტერნეტში ამოძიებული შეიძლება. არც დაეთანხმოს მას სპეციალისტები. ამას გარდა კიდევ მინდა მოგიყვეთ ერთი ამბავი, რომელიც ეხება ამ შემთხვევაში მეფრინველეობის ფერმებს. თანამედროვე მეფრინველეობის ფერმები ამ ბოლო პერიოდში აწყდებიან კანიბალიზმის პრობლემას, რაც გულისხმობს იმას, რომ ქათმები ერთმანეთს ჭამენ. ამისათვის გამოიგონეს, რომ ქათმებს აჭრიან ძირითადად ნისკარტს და ეს მნიშვნელოვნად ამცირებს ხოლმე დანაკარგს, ანუ აღარ იხოცებიან ქათმები მასიურად. გარდა ამისა, ადამიანები მეცნიერები მიხვდნენ, რომ შეიძლება წითელმა განათებამაც შეუშალოს ხელი აი ამ კანიბალიზმს, თუმცა წითელი განათება ფერმაში მომუშავე თანამშრომლებისათვის საკმაოდ რთულად აღსაქმელია, საკმაოდ ვნებს თვალებს. ამიტომ ბოლო პერიოდში, უფრო სწორედ 2000-იანების დასაწყისში გამოიგონეს წითელი ფერის ლინზები ქათმებისათვის. არსებობს სწორედ აი ესეთი ლინზები, რომელსაც თავაზობენ ფერმერებს. შეგიძლიათ, თუ თქვენ გყავთ კანიბალიზმით დაკავებული მამლები მაგალითად, იყიდოთ მათთვის წითელი ფერის ლინზები, ჩაუსვათ მათ და ისინი აუცილებლად დაუკდებიან. ახლა კი სასარგებლო რჩევების დრო დადგა. დღეს ამ ბლოგში მოგიყვებით, თუ როგორ უნდა დაამზადოთ და გამოიყენოთ ბაღის მალამო. სასარგებლო რჩევები. ბაღის მალამო წყალში უხსნადი წებოვანი ნივთიერებაა, რომელიც გამოიყენება მცენარის მექანიკურ დაზიანებას და იგივე ჭრილობაზე წასასმელად. იგი იცავს დაზიანებულ ადგილს მავნებლებისაგან, პარაზიტებისაგან, წვენის გამოდენისაგან. ხერხილოვან ბაღებში დაზიანებები ძირითადად შეიძლება გამოიწვიოს შემდეგმა: ეს არის სტიქიური მოვლენები, სეტყვა, ძლიერი ქარები, ტემპერატურის მკვეთრი ცვლილება და სხვა. ასევე შეიძლება გამოიწვიოს აგროტექნიკურმა სამუშაოებმა, ტოტის მოტეხვამ, გასხვლამ, ქერქის დაავადებებმა. ბაღის მალამო მას იყენებენ ყნობის დროსაც. მის დასამზადებლად გამოიყენება სხვადასხვა ნივთიერებები, შესაბამისად მალამო სხვადასხვა სახის არსებობს. ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ რამდენიმე რეცეპტი, რომელიც სახლში შეგიძლიათ დაამზადოთ. რეცეპტი პირველი: ეს არის 200 გრამი კანიფოლი, 400 გრამი ფუტკრის ყვითელი ცვილი, ხას უსვამ ყვითელი და არა თეთრი, და 200 გრამი ცხვრის ქონი. შეფარდება ასეთია: 1 წილი კანიფოლი, 2 წილი ცვილი, 1 წილი ქონი. მომზადების წესი ასეთია: გავადნოთ ცალკე ჭურჭელში კანიფოლი და ცვილი, შემდეგ შეურიოთ ერთმანეთს. ამასაც დაუმატოთ ქონი და წვრილი ჭავლით ჩავასხათ ცივ წყალში. გაციებული მასა ამოვიღოთ წყლიდან და შევკრათ გუნდებად. არსებობს მეორე რეცეპტიც, ეს არის დაახლოებით იგივე, თუმცა განსხვავება ამ შემთხვევაში არის ცხვრისა და ღორის ქონთან. უფრო ზუსტად კი ეს არის 200 გრამი კანიფოლი, 400 გრამი ფუტკრის ყვითელი ცვილი და 100 გრამი ღორის ქონი. შეფარდება ამ შემთხვევაში სხვანაირია.
უნდა ავიღოთ 1 წილი კანიფოლი, 2 წილი ცვილი და 9 წილი ქონი. მომზადების წესი იგივეა როგორც პირველ ვარიანტში. რაც შეეხება მესამე ვარიანტს, ეს არის 1 კილოგრამი შაბიამანი და 1 კილოგრამი კირი ჩამქრალი გულისხმობა და 1 ლიტრი კირხსნარი. შეფარდება ყველაფერი ერთმანეთთან 1:1:1. მომზადების წესი ასეთი 1 კილოგრამი შაბიამანი, 1 კილოგრამი კირი და 1 ლიტრი კირხსნარი მოვათავსოთ ჭურჭელში, კარგად აურიოთ, მიიღება ფაფისებრი მასა, რომელიც მზადაა გამოსაყენებლად. და კიდევ ერთ ვარიანტს შემოგთავაზებთ, ეს არის 620 გრამი ნაკელი, 160 გრამი ცარცი და 160 გრამი ხის ნაცარი. 20 გრამი მდინარის ქვიშა. შეფარდება იქნება 16:8:1-თან. მომზადების წესი ასეთია: 320 გრამი ნაკელი, 160 გრამი ცარცი, 160 გრამი ხის ნაცარი, 220 გრამი მდინარის ქვიშა უნდა მოვათავსოთ ჭურჭელში, კარგად აურიოთ მიღებული მასა და ის უკვე მზად იქნება გამოსაყენებლად. მალამა უნდა მომამზადოთ ყოველ ჯერზე ახალი და გამოვიყენოთ მშრალი ამინდისტროს. დღევანდელ დღეს, რა თქმა უნდა, შესაძლებელია სამრეწველო ბაღის მალამოების გამოყენებაც, თუმცა ძველი რეცეპტები მებაღეების მრავალწლიანი დაკვირვების შედეგად ამიღებული. ისინი ეკოლოგიურად უსაფრთხოა და ეფექტური. მებაღეებსაც მივაწოდეთ სასარგებლო რჩევები და ამით თითქმის ამოიწურა დღევანდელი სოფლის დილა, თუმცა წინ დაგვჭა ბუხრისპირა ამბავი. დღეს ბუხრისპირა ამბავში წაგიკითხავთ ფრაგმენტს ვაჟებ შავალას მოთხრობიდან ვერხვი. მოვიდა ვერხო შენი ახსასრულის დღე, ჩაელაპარაკა მწყემსმა. მართალია გვიყვარხარ და ამაგიცა გვაქვს ჩვენზე, მაგრამ რა ვქნათ, რომ სიცივით ვიხოცებით. თქვა რა ეს აათვალიო ჩაათვალიერა ვერხვი, ერთხელ კიდევ და შემოკრა ცული. ვერხს აქვს ჟურანტილმა დაუარა ტანში, გაიჩმუშნა და თეთრად ბამბის ქულასავით თოლმა დაიწყო დაბლა ჩამოდენა. წყემსი ცოტა განზე გადგა, მინამ ბარდნი ჩამოიკრიფებოდა და მეორეჯერ შემოკრა ცული. უფრო ძლიერად, ბარდანმა ხრიანლი მოიღო, ვერხმაც ტოტები აიკრიფა მაღლა წელში გასწორდა. თითქოს მტრის დასახვედრად ემზადებაოდა წარმოსქვა გულმტკივნეულად. ეჰ, მორჩა ჩემი უმადლო სიცოცხლეო, გასქეროდა ტყეებს და ემშვიდობებოდა. მშვიდობით ძმებო, მშვიდობით. ცოცხალს არ მეღირსა თქვენთან ყოფნა, ეგები მკვდარს მაინც მეღირსოსოს, თქვა რა ეს. დადუმდა ხმა კრინტიც არ დაუცრავს, ხოლო ჰაერში ცულის გაჩქარებული ჩქამი ისმოდა. ნახევარ საათ შემდეგ ვერხვი დაბლა ეგდო გაშოტილი. თავს დასტრიალებდნენ წყემსები. ზოგი ტოტებს აჭირდა, სხვა მორებს აკეთებდა, კრავდნენ გუდურებს და მიეზიდებოდნენ ქოხში. საღამოზე ქოხში დიდი ცეცხლი ენთო, შეშად ვერხვი ენთო. გარშემო წყემსები უსხდნენ, დიდი და პატარა, კლავტიტველები, ფეხში შველა ბალღები. იხუხებოდნენ ცეცხლის ალზე, აგრეთვე მოხუცნი და ყველა კი ამას გაიძახოდა ერთხმად. იჰ, რა ცეცხლია, დაგლოცა ღმერთმაო. ერთმა წყემსმა ზღაპარიც დაიწყო. იყო და არა იყო რა ღვთის უკეთესი რა იქნებოდაო და სხვა. ასე გათავდა ვერხვი სიცოცხლე, მოესწრო იგი მადლის ქმნას, ხოლო თვითონ ვეღარ აგრძნობდა საბრალო თუ მადლსა შვებოდა. ესე უწერიათ ხანდახან მცენარეებსაც ჩვენი გათბობა, თუმცა მოთხრობის ფრაგმენტი საკმაოდ სევდიანი იყო. ასე დასრულდა თქვენთვის დღევანდელი სოფლის დილა. მე ჟურნალისტი დემეტრე გემლიძე ვარ, სტუდიაში თქვენთვის მუშაობდით პროდიუსერთან ლელა ვაშაკიძესთან და ხმის რეჟისორთან თეა ბიჭაშვილთან ერთად. შეხვდებით შაბათს 9:10-ზე. Please deal with it.